ანუ ეს მოქალაქეები არიან დუშეთის მაცხოვრებლები, რომლებსაც დაახლოებით 2005 წელში კანონი შემოვიდა, რომ ვისაც ჰქონდა იჯარით აღებული ქონება, ამ იჯარით აღებული ქონების პრივატიზება დაიწყო. და ამ პრივატიზაციის დროს ეს პიროვნებები იყვნენ მოიჯარეები ამ შემთხვევაში, იჯარით სარგებლობდნენ. ეს მიწის ნაკვეთები თავიდან ეკუთვნოდა, აქ არის სოფელი არაგვისპირი, არაგვისპირის მეურნეობას. იხრებოდა ჩვეულებრივ სახნავსათესი მიწები იყო. და შემდგომ ეს მიწები გაიცა იჯარით ამ მოქალაქეებზე, ანუ იჯარით გასცა ადგილობრივმა თვითმმართველობამ ამ შემთხვევაში. და 2005 წლის შემდეგ, უკვე 2006 წელს კანონის საფუძველზე იყიდეს ამ მოქალაქეებმა ეს მიწის ნაკვეთები, გადაიხადეს ბიუჯეტში შესაბამისი თანხა, აიღეს ამ მონაწერები და დღემდე სარგებლობენ ამ ანუ დამტკიცებული აქვთ თავის კი, დამტკიცებული აქვთ. აქვთ საჯარო რეესტრის ამონაწერები. ერთი წამით ბოდიში ბატონო.